როცა გამოყარეს საცხოვრებელი ფართიდან, თვითონ პოლიციელები აწყობდნენ ამ ჭურჭელს, ყავდათ ისინი მოყვანილი მწირთავები და ჭურჭელი ყველაფერი აი ასე დამინგრია, აი ასე გატეხილი ყველაფერი განადგურებულია. ას დაგვესხა სააკაშვილი და თავისი ეგრეთ წოდებული პოლიცია. ათონელი 9 ნომერში ვცხოვრობდით სახელმწიფო შენობაში. როცა გვეუბნებოდნენ, რომ ამ სახელმწიფო შენობას ნებისმიერ დევნილს, ვინც კი არ ჩასახლებული სახელმწიფო შენობაში, ყველას უკანონებთო, ჩვენ მშვიდად ვიყავით. და ღამე კი არა გათენებისას 6 საათზე, როცა გავიღვიძე, უკვე შემორტყმული იყო აი ამ პოლიციელებით, სადღაც 200-300 პოლიციელზე მეტი. შემოგვარდეს ალყა, რომ გასვლის უფლება არ მიეცათ ჩვენთვის, ელემენტალური გადარეკვებიც რო არ ყოფილიყო, შემოგვეჭრნენ ჩვენ ოთახებში. ხო და თავისი არ გვინდოდა გამოსვლა, თვითონ იღებდნენ ამ ყველაფერს და ყრიდნენ მანქანებში. აი ეს რაც ჭირს ამ ჩემი მას, დანგრეულია, ხედავთ, ჭურჭელი კიდევ აი სადმე წყვია, ყველაფერი დალეწეს, დამინგრიეს. კითხულობდით სად, რომ იგიყვანთ მაშინ თქვენი თვალით ნახავთო. კი ბატონო, მოგვიყვანეს, დაგუყარეს აგერ, თქვენ თვითონ ხედავთ, 4 დღეა გძინავს აი აქ მთელი ოჯახით. აქ ვიყავით 5 ოჯახი მოსული. 5 ოჯახიდან 3 ოჯახი უკვე უკან გაბრუნდა იმის გამო, რომ გაუსაძლისი პირობები იყო. ალბათ ბატონი კობა სუბელიანი გამოყოფს, რადგან ეს ხდებოდა ბატონი კობა სუბელიანის ბრძანებით. მას ევალება დევნილების დაცვა და არა დევნილების ძალით გააყარა მინდორში. ხომ ასეა? აი ხედავ, ეს გაფუჭებული კატეხილია, ამას ფეხი აქვს მომთხდარი. განახეთ, კიდე რამდენი ფაქტი, აი რამ ფაქტი სახეზეა. ხო ხედავთ ამ ყველაფერს? არც მაცივარი შემჩა, არც საწოლი შემჩა, არც ჭურჭელი შემჩა, ელემენტალური ყველაფერი არის დანგრეული, დამდროული. რა ვქნა ახლა? ეს ჩემთვის აფხაზებს არ გაუკეთებიათ. კი ბატონო, გამომყარეს, თუნდაც დამიწვეს სახლი, მაგრამ აი ასეთი რაღაც, ასე სადისტურად ისინი არ მომქცევიან მე, როგორც მომექცა სააკაშვილი სუბელიანი დევნილთა უფლებების დამცველი, თითქოს და მაგარი კაცი. და ვითხო ანაზღაურებას ამისას, გამომიყონ კომპენსაცია, რაც გააკეთეს იმისთვის, ან დაისაჯონ. ეს შენობა არის 9 ოჯახისთვის განკუთვნილიო. როგორ უნდა იყოს 9 ოჯახისთვის განკუთვნილი? შეიძლება სულადობაზე არსებობს ეს 2-სულიანიც, 5-სულიანი და 6-სულიანი ოჯახებიც. ფართი ხო სულადობის მიხედვით უნდა გაიცეს და არა ოჯახების მიხედვით. ასეა. მე ვიყავი 4-სულიანი ოჯახი, ხალხი ცდილობდა დამხმარებოდა, მე ვაცხადდებდი პატარა ფარჩი შესვლაზე უარს. ისედაც ვარ ძალიან დაზარალებული და მე არავის, თუნდაც 5 კვადრატს და 10 კვადრატს არავის არ დაუთმობდი. იმის გამო, რომ ის იყო რახან კანონი კანონია და რაც არის ჩემთვის გათვალისწინებული, მეკუთვნის მე და არავის მიუცემ უფლებას ჩემს ხარზე ჯიბე ისკელონ. აქ თუ არ არის 9 ოჯახის ადგილი, დასატევი ადგილი, იმ შემთხვევაში და ჩაატიონ, ჩაასახლონ იმდენი ოჯახი, რამდენიც გათვლილია სულადობის მიხედვით ამ ფართებზე. ჩვენი სახელმწიფო ფიქრობს, რაც მეტი ჩაატიროს. იმიტომ რომ ვიცი, თითოეულ ოჯახზე არის 10000 დოლარი გამოყოფილი. იმ შემთხვევაში, როცა დევნილი ვარს განაცხადებს ამ ფართზე, უნდა გადმოეცა ჩემთვის 10000 დოლარი. მე იმის გამო, რომ წესასვლელი არც და მქონდა, კი ბატონო, ვამბობ, რომ მე მოვდივარ ამ შენობაში, მაგრამ ჩემთვის განკუთვნილი ფართი მინდა მე. ახლა ჩვენ ხელისუფლებას ურჩევნია, რაც მეტი ოჯახი ჩაასახლოს, რომ მეტი მოგებანა. არ განმეტა ისინი, რომ აცეთი არ ვარდა. არ არის კანალიზაცია, არ არის კანალიზაცია, უკვე გადმოდის, ისე დღეში არის, ავყროლდები ცოტა ხანში. წყალიც არა გვაქვს დასალევი, 4 დღე არის საერთოდ ერთი წვეთი წყალი ჩვენ არ დაგვილევია. დაგვაქვს საიდანღაც, მიდია ბავშვები და მოაქვთ. საჭმელი ჩვენ არ ბიჭამია და არაფერი ჩვენ არ გაგკეთებია. ვართ ასე მიყრილი და ასეთ საშინელ დღეში. ელექტროენერგია? არა გვაქვს, მე ელემენტარული ჩავრთეთ მაცივარი და არის მუშავა ჩაჭდა შუქი. ძალიან ცუდადაა ყველაფერი გაკეთებული. ბოლომდე არაფერი არ არის დასრულებული საერთოდ.
Ai amit chemodis magali zavoda, da ai gari damtavrebuli da ai gari gaketebuli bolonde. Khanjiani da sastauli. Matrit sausean. Saertot amarda dasali. Ai es ari chveni kanalizatsia. Ekhla ra ranaer da rogori mdgomariobashi viknebit chven. Amas erti qira arunda ro zevit amotivtivdes da ak suni da ak sastauli ambavi ro moxtes. Ak sheidzleba am bavshebis qopna? Homovița mlebit, hahno. E zana tu hebs, oba subelian, sta ce înstau roba sa el tot. Ce n-a se treșirovim ope bit magi. Maestro,